რუსეთის ომის 67 დღე უკრაინაში აგრესორი ტერორისტულ აქტებად მიჩნეულ ქმედებას არ წყვეტს. უკრაინა კი მტერს იგერიებს და გათავისუფლებული ტერიტორიების აღდგენაზე ზრუნავს. Процесси დიდი ხანია დაწყებულია ბუჩაში. Სწორედ ეს არის ერთ-ერთი ქალაქი, რომელიც გენოციდის მტკიცებულებად მიიჩნევა. Ბუჩაში იმყოფებოდნენ დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრები ხატია დეკანოიძე, პეტრე ცისკარიშვილი და დავით ხაჯიშვილი მერს შეხვდნენ. Ბუჩაში იმყოფება ფორმულა, რატი მუჯირი განაგზობს ახლა უკრაინიდან ფორმულას ეთერში საუბარს. Ქართული ოპოზიციური დელეგაცია აგრძელებს უკრაინაში ვიზიტს. Დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ქალაქ ბუჩაში, შეხვდნენ ქალაქის მერს, ქალაქის ადმინისტრაციას, მოინახულეს საერთო სასაფლაო, რომელიც ოკუპაციის პერიოდში საოკუპაციო ძალებმა მოაწყვეს ეკლესიის ეზოში და ასევე ცხადია გაეცნენ იმ სიტუაციას, რომელიც ქალაქში არის დეოკუპაციის შემდეგ, როგორ მიმდინარეობს ქალაქის აღდგენა, რა საჭიროებები აქვს დარჩენილი ქალაქს და აქვე საომაულ დახმარებაც. ბუჩის მერმა საუბარში აღნიშნა, რომ ქართული ხალხისგან არაერთი დახმარება აქვს უკვე მიღებული უშუალოდ ქალაქ ბუჩას, თუმცა მან ასევე აღნიშნა ის, რომ ეს არ ხდება ოფიციალურ დონეზე და კონკრეტული მაგალითებიც მოიყვანა, მათ შორის ჰუმანიტარულ საკითხებზე დახმარების თხოვნის. ოპოზიციის წარმომადგენლები შეხვედრის შემდეგ აცხადებენ, რომ ქართული მხარე გააგრძელებს ყველაფერს იმისთვის, რომ მოხდეს კონკრეტულად ბუჩას თუ უკრაინის დახმარება. ვიზიტი გრძელდება, როგორც ხაირ დღეს დელეგაცია ბუჩაში იმყოფებოდა. ყველა უნდა ეხმარებოდეს ბუჩას, ძალიან ბევრი დელეგაცია ჩამოდის, ყველა თავის მხრივ დახმარებას აღუთქვამს და როგორც ბატონმა მერმა მოგვახსენა, საქართველოდან არანაირი დახმარება არ არის, არც კი ინძრევიან იმისთვის, რომ ამ ქალაქს, მუნიციპალიტეტს, ბუჩის მოსახლეობას რაღაცით ხელი გაუმართონ და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ქართული ხალხის გზავნილი და მესეჯი ჩამოვიტანოთ ჩვენ როგორც ოპოზიციამ და რანაირადაც რითიც შეგვიძლია ყველა ფრით დავეხმაროთ ამ ადამიანებს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ქალაქი აღდგა და ისოთ მაგას საუბრობდა, რომ აი აღდგა, სოციალური სამსახურები მუშაობს ძალიან გამართულად, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ და გულსატკენია ის, რომ აი მაგალითად ბუჩა, რომელიც ქობულეთთან დაძმობილებული და დები ქალაქები არიან უფრო სწორად, სამწუხაროდ ხელისუფლებისგან და სწორედ აი ადგილობრივი ჩვენი მერიისგან არავით არის ესეთი გამოხმაურება არ ქონიათ. ეს არის ძალიან სამწუხარო. ბათუმიდან მაისის თვეში გამოიგზავნა ის მედიკამენტები, რომელიც მაშინ გთხოვა ბუჩის მერმა და ბუჩის მთავრობამ, ესე ვთქვათ, მერიამ მოსახლეობისთვის. ნელა-ნელა დალაგდა ქალაქის ცხოვრება, მოსახლეობის 90% მერის ინფორმაციით დაბრუნდა ქალაქში, რაც რა თქმა უნდა სასიხარულოა. ოკუპაციის შემდეგ ქალაქის აღდგენა უკვე დაიწყეთ. გვაქვს სპეციალური პროგრამები, რომელთაც ჩვენს მოსახლეობას ვეხმარებით საკუთარ სახლებში დაბრუნებაში. ასევე ყავს დევნილები ამ დროისთვის დროებით ოკუპირებული ტერიტორიიდან. ჩვენ გრძნობთ ქართველი ხალხის დახმარებას. მაგალითად, ჩვენთან ერთი აქტივისტი მოვიდა შემოგთავაზა ბაღის გაკეთება სიმბოლურად უკრაინის დამოუკიდებლობის დღეს. მემორანდუმი გავაფორმეთ და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი 2023 წელს დასრულდება. ეს იქნება თანამედროვე ბაღი ბუჩელი ბავშვებისთვის ქართველი ხალხისგან. ამ ფონზე სამწუხაროა, რომ ოფიციალურ დონეზე კომუნიკაცია არ არის. ახლა საუბარია განახლებულ თავდასხმაზე და ჩვენ ძვემზადებით თავის დასაცავად. უკრაინა გაიმარჯვებს. ვიზიტი გრძელდება, რამდენთან ცნობილი არის, კიდევ არის დაგეგმილი არაერთი შეხვედრა, რომელზეც განხილული იქნება სხვადასხვა ტიპის საკითხები, მათ შორის, რა თქმა უნდა, საუბარი არის როგორც ჰუმანიტარულ საკითხებს, ასევე პოლიტიკურ თემებზეც. საუბრებში დელეგაციის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ აუცილებელი არის გააქტიურდეს საკითხი საერთაშორისო მხარდაჭერის უკრაინისთვის, მათ შორის თავდასხმის იარაღზეც, და ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი სხვადასხვა საერთაშორისო შეხვედრებზე ამ საკითხს დააყენებენ.